Cârgi am urjuba. YouTube-i mă găsesc anulit. Mă cobrăm bău, Mihari iar om. Ese, tânda tânu promatul obțin matul obț. Ce mi gândim să rebi? Dreswar, teste tu cât. Dresdar deba. Să cartă doși pentru restul greț de buli ozdor elerși. Warte ca cei în teritoriul de lise. Mosahle obizanu cu etiramu de nivet 3 km minimum oșore buli. Minimum. Să ce guzvia uistrolot. Da, monatilevit să ari hut-huta, da, opel, huti, deci cu fii suis, hut-huti cația, tu ar trebui să te vizi, uita, dar uite, mere organizatorul cu etuis, ormozat, metrze. Ithar, da, cu rizul adre, gada, vii hut-huta, metrida, nu, am ovelit. Magra mari, zarian, magari cari, da, tal mogă să ne mai dea gecostruia. Ai zahan patara, ai harvis, ce mi-i hmat, mi-am goni, carșis, mi se rada. Raviți, ragam o așa vedut, ra? Hvela, psroleliak haris, cam uchadi, dislocații s-ar grize. Eha, mi-a dat ce-l atmetit, un samizne, roguri haris. Aia s-ar mi-a gurit, un samizne. Aici e reba saheli guari, iarari, asta e și am dec. Odzahut gastrola s-o achetept, tu ginda da itreb ese, da tu ginda da itreb ese, magazin și-o barac, esar misastroli adgilebi, sana mesuri, manam dero, misrola gaketon, așa zgudul iar haram din tuitat gine, din tuitat gaketon, misrola saiak. Păi și-a hedor, ogor, cum s-a achetept, șeni, topi. Da, megre, mere, ugo, mihul, mira, asta. Culebi, gețereba, și-a să bam iset. Da, în acest gzada, gzaket, uit. Ძალიან მაგარი ხარია რა. Არ ვიცი რა გამოვა. Აი ბაკ აკა და კეტილი ვა გუსაფთხოების მიზნით და შეხედეთ დასუშვება. Ანუ კარგი რაღაცები გველის რა, სიურპრიზები. Აქ არ ვიცი, აქ თავარია. Კარგი მართლს რა. Ალბათ. Nu carși ar gata, carși e ca contrajursi, uite, e sevit. Nu mă gândesc, mă gândesc, e griaris, da? Slava Ucrainei, ti de bagmideps. Da, tu ești proces și am luat-o, dar nu-i gata, e tras upa, da, i se mohteva da țara. Tu îmi zici, ce e pare, bă, tam șele, bă, ha, șele, mișalu, da, bă, nu. Mă uimit, da, șele, stoma, da, i ca adgil zeba, șele, mișalu, da, da, țara, bă. Mere, ucui, adu, da, tu ești, am zis, debi, ar gata, ce urde, bă, da. Vedeți, iar băieți, trebuie tu găsești tot ce ai. Iți trebuie să faci o treabă alergie, să nu da. Să fii răcutel, să mă vedeți da. Ai zis bine, frate. O să te duci la poelas. Aram gonia, ce așteptând de levit, să usep, să ceca cu chili da. Dar omul da, iți poți usep. Mă ulot nevad. Par orice să scoți, dragă, să te iau. Carm, cari tu gazlier, da, gida de. Să mi-o trimi metri tu. Moi mata. Titeul, cuteul, zgaut. Nachiar să atiani, șeșerebi supleva. Meti ara. Ești mai cu teul, voi la parakepta, n-a chiar să atingă de aici. Magis drogua, problema are. Meti rau, se avea chit. Sian drogua, am de nimic, care explodă. Sian drogua, nu. Oți tot. Da, tot s-a mi-a dat mașini și am zis, ia, gver zero, uistrolo. E bă, tot. Hai să am zis, nu am zis, e pe ha, da, acasă. Va da detaliu pe gavi. Da, nu. Hai, saris. Ai, raz quadrat și ar aris, aris misa stroli zona, hoela, clian, clian, cagal. Este testul, am zis, e nebet, s-a orientat să mă rog. Este ar trebui misa stroli zona, ara. E ham șem treho și care, ia zlieri, mă colat, ghirce au ditru, tavi, da, izguiot, da, ai, da, hoibut, race, ileba, uchidurasi, ho, uchidurasi, ichidan, marțe, nauta. Uite, duras marțcana e mașină, da, orientare. Odi și chitho, Alex, odi și. Ai magalitat, sanam, misrola s-a achetat. Hoda și am trăvit, misrola izro și vedi și gnit. Ceari mai, smet pe faho? Are, are, misrola, are control de. Are control de. Ceari mai, tu erți sami zneși, chef neva. Orițale, ok. Și are misrola izro, ca gel, ca serti de suro, x și gard, ca es prost, una, da, e maxoro, e sugira, una, da, e maxoro. Are un metru, an, kula, magasta. Misrola izro, sunt mai, și am trăvit, karma, ai o să mă hode sac, kula, mai, da, e maxoro, mere. O, ratka unda, ki, ratka unda. Alego, orice roari, mă năhvedri. Orice roari, mă năhvedri, șarșan de levit. URS-i nasur. Ho, anu, quadrat iari, otkhiani, aia sari eliat gilebita, iroli, trei egrevi, are khutiani.
და ბოლოდან მეორე წრი არის 10-იანი, ანუ ყველაზე წრილის ცენტრი არ არის. დროვისად. მაგას უშუალობა არა, გინდა გაყევი ჰორიზონტალურად, გინდა გაყევი ვერტიკალურად, შენ ზი არის. უბრალოდ ამიტომ ჯობია, იმიტომ რომ არის შანსი რომ იქ რაღაც სხვა რაღაცა გარკვეულად ყურადღება და მე რა თქმა უნდა. ან ოპტიკებიც ყველას არ გვიჩნევს. ის კი არის შარში, ერთი მონაწილის ლაით ფორსიდან ვისროდი უბრალოდ რა, უწორებდი და ამ შავში რო ხვდებოდა, ვერ ხედავს. 32 ქსიანი ლაით ფორსი. ახლა არის შანსი, არის შანსი რომ შავში მოძრა ვერ დაინახო. მოკლედ ეგეთი ამბებია, მეგობრებო. ახლა ნახოთ პიშტოები. ვის როგორი პიშტოები აქ? ვორტექსი, ეს რომელი ვორტექსია? დაიმონდი. ხო, ჩემნაირი. ესეც. ორი ვერტნაირია, ხო? ის პროსა დაწურნინგეული რაღაცები უკეთია, ხო? არა, ეს დისკავერია. არა, ეს ხო არის. ხო. ეს დაიმონდბეკია, ეს დაიმონდბეკი. კი, კი, კი. ეს დაიმონდბეკი ჩემსაცაც არის. ტაქტიკალი, ხო? დაიმონდბეკი ზუსტად. როგორ? ტაქტიკალი. კი. ხო, ხო, ხო. ვორტექსი დაიმონდბეკი. ტაქტიკა. რამდენ მეტრზე, ანუ გადიდებით, პრობლემა ხოლმე რო გადაგიღოთ მერე? არა, არა, ნე, ხო. ჩემ გვერდისთვის მინდა რომ მაინც ხელი შეუწყოთ რა. 24-ია კი, მაგრამ შენ როგორ, აი მე მაგალითად 24-ზე როცა მაინც მირჩევნია რომ 16 იყოს, ვაკონტროლო ეს რგოლში. შენ 24-ით ესრი? აი მაგრამ თუ ხო როგორ გირჩევნი? მაქსიმალურად მიდიხარ ზუმით? კი, მაქსიმალურად მიდი. აუტიგეს მაგისია. არა, აქ ამის პრობლემა. მაგის პრობლემა აუ ბოდა იმას ვორტექს არ აქვს მაგის. ხო, ვიცი, მაგრამ მე რაღაცა დისკავერს კი ექნემ აქ მაგის. ვორტექს მაგის პრობლემა არა. შედის კუთხე გივიწროდება 24-ზე? აქ ახლა ამ მომენტში ხო ვისურვით ჩვენ ფურცელს ვესვით, ხო, ხო, მასია და აი სანადიროც სხვა არის და აქ უკვე ანუ არა, ფურცელზე გეუნები. სტაციონარულად ისვრი და სტაციონარულად რო ისვრი 24-ით ყველაზე ოპტიმალურია გასროლა ჩემი აზრით. მაქსიმალური. ხო, ყველას ვეკითხები რა. ზოგს მაგალითად არ უყარს 24-ით გასროლა, მირჩევნია 16 ისროლა და უყურო. ამ მომენტში არ გვაინტერესებს ჩვენ ანუ რამ ხელა კუთხე გვაქვს ხედვის, ხო, აქ ჩვენ გვაინტერესებს ყველაზე მაქსიმალური გაწდება, იმიტომ რომ სტაციონარულად ვისვრით ხო მაგიდან სტაციონარულ სამიზნეში. ეგ ჩემი აზრით 24 ჯობია. კარზე რას მეტყვი? დღევანდელ დღეზე და კარზე. შენიერია. ვემერი მაგ. მაგა მაინც ისაა. აი, აი, ბოლომდე რა 16-ზე ვაუწევ. ჯერ ანუ თვალში ეგრევე არ და დაბალფასიანი ოპტიკები მაქსიმალურად ჯერდებოდა. თუ არის ხარისხია, ვიზრე ცოტა რომ დაჯობია, აი მე 25 მეტენია 21-ზე რომ ჩამოუწიო. აი პარალაქსი მექნება. უფრო პარი პარალაქსი ექნება და გამოსახულებაც უკეთ მაგაცია რა, მაგარ მოთხოთ, მაჩუკა ცხრია რა. ხა გადიდეთ, თქვა ხარისხია. აი როგორც გიმოიგა? აი მეგობრო, ეს ისე მეგობრული განწყობა არის სროლელებში და ნენელა გავნაწილდებით, ეხლა და გავერთობთ რა. შედეგებსაც გადავიღებ მე. უბრალოდ ისე რომ მაგარი ხარია, აი кай ხარია თან კეკოსტრიაზე. ოპტიკებს ასაც უყურებ უმრავლესობა ვორტექსია რა. რაც იყიდება, ხო და შედარებით ბიუჯეტური რა. ვაზნები რომელია? ბიატონს ხმარო? ეს კას? სიმართლე გითხრა, მე უფრო გეკოსი ვამჯობინე რა. რა ვიხა იქ თოპზე და დამოკიდებული და სროლელს და ყველაფერს რა. აქ რას იძავს ეხა არ ვიცი რა. იმიტომ რომ მე ვისროლე და ხრულ სივრცეში რა. წარმატებები. აი ხარ წარმატებები. აი ამასაც უშლის. ბალახები და ცოტა ტოტები. უშლის ხო? კი. როგორ განწყობაზე ხარ პატიცემული? ამაღლებულზე, მშვენიერი. აი ხარ. კარზე რა სიტყვი? საკმაოდ ძლიერი ქარია. მე მგონი მეზობლის სამიზნეს უნდა ესროლო, ხო რომ შესაძლოა ერთხა. იცი რა ხდება? მე მგონი ვენჩრასი ესეთ პირობებში გასამართია საერთოდ, მაგრამ კი, უფრო ამეტანი ქარია ეს. ამეტანია, კი, მართალია. წარმატებები. მადლობა თქვენს ასევე. კაი ხარ. გიო, აბა მოსი ერთი შენი. ე კომისია ბიჭო ესა თუ შენია ეს? ხო? რაღაც სხვა მახსოვს შენი თუ? ა ისი კიშინსკი ისრო და შენი თუ რაღაც სხვა მახსოვს? კიშინსკის ესეთი აქ. ეს ვასტოკი არ არის რუსული? ბიატლონის ხო? სევიჟი მქონდა. არა, ბიატლონი არა. თუ არ არის ბიატლონი? არა, ბიატლონი არა. SM2 ჩაულები ვასტოკია. ქარხნო მდგომარეობაშია ფაქტიურად რა. ხო, ტუმბოჩკაში რაღაცები უტვალებია. აქ რაღაცა გაუხრეტია რაღაცა, მაგრამ ნუ ოპტიკა რა გიყენია მეგობარო? ვორტექსი. არ ვიცი ხმა რამდენად გესმოდოთ, მაგრამ
აი ესეთი მეგობრული განწყობაა, მეგობრებო. სროლელებში და ძალიან მიხარია ხოლმე, რომ აი ეს ურთიერთობა არის სხვა რაღაცა. სხვა დამოკიდებულება ერთმანეთს უზიარებთ. ცოდნას მაგალითად. აქ მე ყველა მოყვარულები ვარ, პროფესიონალი ხარც ერთი არ არის. ჩვენ ჭიას ვახარებთ რა, ასე თქვა. ამიტომ უნდა არსებობდეს ბევრი ტირი საქართველოში, რომ ადამიანებმა ომიანობის დროს მერსა დაგვიფაროს, რომ რაღაცა დაგჭირდეს, რომ რა იცოდნენ. სლავა უკრაინა, ქირვიმ სლავა. აი ზოგადად ახლა მე შეეკითხები რას, რომ აი მაგალითად როგორ ზოგადად ვამბობ, იარაღთან დაკავშირებით რა, ბევრი პრობლემა გვაქვს. რა თქმა უნდა. მე მიდი ახლა თერაზე ეკითხო. აი მაგალითად ახლა მიიღეს კანონი პნევმატურ იარაღთან დაკავშირებით, რომ 4.5 ზემოთ, აი თუ მიფორმებ იარაღს და საბუთს მაძლევ, რა პრობლემაა, რომ უფრო მაღალი კალიბრი მქონდეს? აი ვერ ვიგებ ამას. კი ბატონო, საქართველოს იარაღის კანონებში იმდენი არეულობა, ჩვენ კი არა ალბათ ვერავინ ვერ გაიგებს მაგას და კერძოდ ამ პნევმატური იარაღის გაფორმებაზეც თვითონ სროლელებს შორისაც ბევრი გაიგებს. რატომღაც ყველა დარწმუნებულია, რომ აქამდე დაშვებული იყო პნევმატური იარაღის ფლობა და ტარება და შეგეძლო გეტარებინა, გესროლა სადაც გინდოდა და შენ ნებაზე მოგეხმარა, მაგრამ ასე არ იყო. გამოიტანდით, გნახავდა კანონის დამცველი, ჩამოგართმევდა, ჩაულებრივ ჯარიმას გიწერდა და იარაღიც რა თქმა უნდა კონფისკაციას განეკუთვნებოდა. დაახლოებით 5-6 წლის წინ მორიგ ცეცხლსასროლ იარაღს ვიფორმებდი და მომსახურების სააგენტოს წარმომადგენელს ვკითხე ამის შესახებ. გამოიტან გარეთ, დაგინახავს კანონის ნებისმიერ დამცველი და ჩამოგართმევს. მოვიტან და გამიფორმეთ მეთქი შევთავაზე. არა, არ არის მაგის კანონები მიღებული, ვერ გაგიფორმებთ, ამიტომ არ არსებობს ესეთი პრეცედენტი. რამ დამტკივა ეს? რატო არც ერთმა არც მე მგონია, რომ თავრობას უბრალოდ ეშინია, ნებისმიერ თავრობას ეშინია შეერებული კაცი. ალბათ ეგ არის. ეგ არის, თავარ მიზეზი არის ეგ. აი ჯვარი წერია ხო ყვეთ საქართველოს. აი უკრაინაში ამ მდგომარეობა ყველა მიჩით, ხო? აი სროლელი ბული კაცი, რომელსაც გაფორმებული იარაღია. სულაც არ არის საში. თავს დაიცავს და დანაშაულს არ ჩაიდებს. კი ბატონო, გეთახმები. რაღაცა სწავლი წყობილი და მოიყანა, ხო? კი ბატონო. ის მას გაფორმებული აქვს და უნდა არ უნდა თუ რაღაცა არ დაემართა და ჯგუიდან არ გადავიდა, ასუხს. კანონმორჩილი ადამიანი დაჩაგრულია. ხვები. ამ თავის იარაღით დანაშაული არ ჩაიდინოს, იმიტომ დაიჭერე. როგორც ვინდი, ხო? კი. პნევმატური იარაღზე 4 მქონდა, პნევმატური და თქვენ ბძანეთ ბატონო. ეს დავატრები, ვატარებ, სანამ არ გავუკიდე, ვიყიდე და მითხეს, რომ შეგიძლია ატარო, პრობლემა არ არის, გაფორმება არ ჭირდება. დავატრევდი მაგანის ბაგაჟი. სამწუხაროდ ასე ნამდვილად არა. პლუს მაგას კიდევ ერთი პრობლემა უკვე ცეცხლსასროლი არაღებში. სასროლეთზე უკვე ცნობილი პრობლემაა და ყველას თავი მოუბეზრეთ ამის შესახებ, მაგრამ უბრალოდ მაინც არ ჩერდებით, მე არ ჩერდები მაგალითად. სასროლეთი რომ გააკეთო კერძო პირმა, უნდა გააკეთო ბეტონის 15-მეტრიანი კედელი და ამ კედლის შიგნით უნდა გქონდეს სასროლეთი იმის გამო, რომ უსაფრთხოება იყოს დაცული. თუმცა ჩვენ ყველას გვაქვს გარკვეული შეხება სხვადასხვა ძალოვან სტრუქტურებთან და იმათიც სასროლეთები არ არის ასე შემოსასროლეთი. ნებისმიერ აქ რამდენი ჯერ გინახავს? ეხა აი აქ სადაც ჩვენ ვართ, ეხა რამდენი მინახავს შკოდა მოსული და თავრობის ტიპები რა? პარლამენტარი არ მინდა სახელები არი თქვა, ზოგი მინისტრი აქ მოდის და ისვრის და ვეუბნები რომ ბიჭო მინისტრი კაცი ხარ, თავრობის ტიპი ხარ, პარლამენტარი ხარ, მოდი რა ერთად დავილაპარაკო და რაღაცა შევთავაზე. იარაღი როგორ დაათრევ აქეთ იქით და ტყეში რო ისვრი, ხო შეგიძლია? რა თქმა უნდა, ყველაზე ჩემთვის ყველაზე ახ აღმაშფოთებელი და რა ვიცი არის, ანუ იარაღს გაძლევს ტიპი, როცა აბარებ თეორიას, პრაქტიკას არავინ არ თქვა. აი ავტომობილზე ვინმე დასვა აქვს ადამიანს? ავტომობილზეც ბევრი მინუსებია, მაგრამ იარაღზე ძალიან ბევრია, ძალიან. იმიტომ რომ არ არის სასროლეთები. მოწესი იყო სასროლეთ და მე მიიღონ კანონი, რა პრობლემაა? პლუს კიდევ ერთი პრობლემა, რელოვადის პრობლემა, რომელიც ხო გადატენა. ხალხისთვის არ არის ეს ალბათ მნიშვნელოვანი, მაგრამ სროლელებისთვის ძალიან აუცილებელი. კი. იმიტომ რომ ვაზნები, რომელიც
ești scolist, ești cam o ichene, ba, ar și modiș, ar arici, dar ce nu vei rupi tu. Nimic cam oru, veri și o lucrură. Păi la ze gaur cele mult, dacă el la ze mirebuli calibri, o sta ori ele rici, aș fi ghicitat cu oltu și aici. La ze ești. Ar arici. Dar tu ki canon morci mocha la chese, cine va să șua leba și aici, nu s-ar țalke. Absolut identi, tu ești stau, da, ați fost stau, ești vazna, romelic, mi-ți parametre, mi-ți tace de pe ce aștept. Arabiș ara pe șase. O să mod tulia mi da gitre, ha, carhanaze upro am goni e, ara. Ara. Tulia ri ara. A, tau gadaculul im srolele bi vistuis as zobia. Dentis sati tau marchval sa tulian holme. Ki, vic. Da. Gagechineba talbat da 22 eleris vaznebi, tsonitas gadavarchie da sigzitas gadavarchie. Amazezneli ar ikneba reluade, kho? Tuncha 22 eleris vaznebs shoi da gadaten. Ve gadaten, gavoris. E qualaperi gvesmis mara, chota ti mains uket. Romi poți ține canon de grupă, îmi asta. Și guebuli rom, halx unda ești da. Pentru niște zileri așa e arăge buli adamian. Ușor că te ceva. Mi-a rămas sau bari, îmi asta rom. Canonul ăsta așa e arăge buli adamian. Da, aici sau își tău și mezobels. Îmi is mezobels da așa șem de ce poliție. Ai Ucraina ze kitchave? Ai Ucraina ze? Romi a uitat ce înseamnă. Zmeptan așa tot cât am e pălăne. Da, ce mi zilea, ce mi-a gure bivziani. Le vei ține niște aer. Dar nu te amintea usurul, magram pure. Mai mult sunt comuniste bizuri, tu când ce am zis ufros să vizionăm de vita, scola și instalăm, dar sam hetru. Echla, ce ruga, ce rovin, me, ai râmci, ce vier, ce agideps, trăias, ai ce te ceat, me, ariți. Pe vei, este unda ikos, ce mi-a zis. Cultura ta, uite, nu e unda ikos, magis, ce mi-a zis. Imitoro, ca să mă ariți, raic neba, mere, da, mere, joarim țăria, ucrainii spirovi și ce rovi hot. Da, sunt unda ikos, pe când ești prioritate, dar era sati tau adamian ești prioritate, roca ga ucirdat, da, umit gneda, pilda, pilda, urigas, iar e caruchitiat, psihoax, arabs. Thank you.
სულზე დამარცხებას ვიდა, მაგის ქვედას ვიდა და იმის ქვედას და ხოშია. ბორბიტი სახაები. ჯერჯერობით პროცესში ვარ. ბოლოს როგორ ჩება მერე. Снайперულად ისროლეთ სამივე და ტაკ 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 გააკეთეთ. როშა ნიშნისკი რო GoPro выключись. Ani, gara bicho, ot-otkhetchi moakhvedro imas chvalichu. ამა შეხედე, საიყოლე პირველი მე ამაზე დავიწყე მისროლა, აი ამაზე. და შეხედე სად მომცა? დაბლა რა თქო და არ ვიცი. ხან ხარი საჩვენე როგორი ხარ? არ ვიცი. მიაქვს ხარიც არის ხო რა თქო. მაგრამ ახელაზე რო გაგიბო და უკვე ჩაცუცი რომ შემოხვედი, ხო? ხო. აუ და დაგოპრა ხუდი და აქ ნახე რა ახელაზე გარბოდი და უკვე შეულებრად გაგათვალისწინებული გააქვს რა. ხო, რაღაცა ცოტა ვიჩალიჩი. 10 კლიკი დაჭირდა, წარმოიდგინე. ა? კი. ანუ ნუ ქონდა კიდე რომ ვისროლი. კირში ფჩხილიდან არ გავედი. ხო, უი მაში რა ქვია, ქარჟის გარეშე და იმის გარეშე. 35 მეტრი მეტი არ იყო რა. აი ამას უყურე.
Ara, harshi strola. Sarto pula, pula harapte. Da, vechade, megori, mutro, kari are ai glijaus iseti. Ai khashia, ai am kharshi. Agram, mais gavertet, ra kargi iqo, ra. Rogitkha ekharo, deda rak maqopili vart kho ara, mara უკეთესად შეიძლებოდა რა უკეთესად. ეგ არის რა, რაც უფრო მეც ისვლი, მით კარგი შედეგი გააქვს რა. მით უმეტეს დარბაზში სროლა და ტირში სროლა სულ სხვა არის რა. აქ ამ ქარში, რავის, აი რავის. უნაფლობდე ყველაფერს, რაც საჭიროა რა. აი ქარის გამოწვა რა ყველაფერი რა. მე თვალი არ დაგიცემ ქარში, თვალი გისრემლიანდება, ვაფშე ვეღარ იყურები და კაროჩე, სროლები მიხვდები თამაში. Ну, нравится, да. Чуди я его. Тайне. Да, саузома. Яка. У меня люблю варежи, я и серию варежи. Ერთი, 10 წუთი, მაგიწერის თავი, სადღაც გონა მაგიორო, ხო, აი ასე. 10 წუთი, 10 წუთი, მოვიდი გასწორო, ცოტა რო აზრებო, მე ყველა რო შე რაღაცა შესული ხო? არა, ცო, 10 კლიკი დაჭირდა, 10 აქეთ და 5 კიდე დავამატე მე ჰორიზონტალს. ვაფშე სხვა გო, ვაფშე რა. ანუ ჯვარზე რო გასვლა არ იყო, რამდენი გადაგონდა? 10 მეტრი. 10 კლიკი გადავწინ სარკოიდი. მე 10 კლიკია. ჰორიზონტალსაც 10 დაჭირდა, ტოტალი 18 წუთი დაჭირდა. წარმოვიდინეთ, 10 კლიკი დამჭირდა. ეგრე. 10 კიდე იქი და მე 5 კიდე დაუმატე, თო? ხო, მოიმატა. ეხა ძალიან მოიმატა ქარმა, ანუ. 8 იყო რა ჩემ დროს, ახლა 13-ია ჩვენამდე, ესენი ვაფშე. ეხა 16-იანა ხარ. კარჩე, ბოლო 10 წუთი ვისრო ლე იდეაში მიზანში რა, იმიტომ რომ დანარჩენი 10 წუთი უნდებოდი ამის. მე მომეცადა, მე 10 წუთი მოვრჩი. სადმიდის და მეორე 10 წუთი უფრო უკეთეს ქარი იყო და ცუდკარში მომიწია სვა. რავიც, რა ვინ კარგია, მე ვნახე შენ ინასრულები კარგია ძმა. დაქვია შენ? ზუკა. ზუკა, გიყვარს როლა? ძალიან. ოჩახ, კაი ბიჭი ხარ. ვის გულს შემატკიროთ ახლა? მამას თუ ბიძას თუ ვის? ბიძას. ოჩახში. შეა YouTube-ზე უკვე გამოგაჭენებ ახლა რა. უყურებ ჩემ არხს? ძირითადად კომედი შოუებს. პატარა კაცი პატარა სროლი. ჯიგარი ხარ. თავიდანვე რომ გიყვარს სპორტი. თელაველია ვასო. თელაველი ხარ? ვა, მოყრები ხარ თო? არა, მე ყვალელი ვარ. აა, შეყვალელი. თელაველი ხარ? კი. სუ თელავია, სუ გულავია? ა? კაი ჯგუფს აკეთებ? ა? არც 22 რეშარმისტია პრემატურში კი.
მემოტრში კაი ჯგუფი გააკეთე. აი რამხელა მაგალითად, აი ცერათითის ჭხილის სტოლას აკეთებ. 50 მეტრში 2 სანტიმეტრს აკეთებ. მართლა? ო, რა მაგარი ხარ. 85 დააკეთე. ოჩახ ვიზა, აი, ოჩახ. მაგარი. წარმატებები? კარგია, მე მიყვარსო ბავშვობიდანვე აჩვევა ამას და სპორტს აჩვევა. ცოტა ხაი პისი. თელავში შეხოთაშორი ძალიან კაი ტირი არის პნევმატურის. ლადოსთან, ხო, ლადოსთან და მიყვანე მე. ლადოს ველოდებოდი და რატო არ არის ოჩი? არა, იმიტომ რომ ფათურმეჩი ხარდებას. აა, შეჯიბრო. ვაჟი, მოტიკაცა დაუკენებო. პნევმატიკით მიდის. ელერის შეჯიბი არ არის. მოკლედ ლადო აქედან გიერთები ძმაო და წარმატებები შენ და თელავში. თელავშიც ავიქები აუცილებლად მოვა შეჯიბი. ჩვენ თელავებში და ვერ მოიცადა თორე ძალიან გული თურმოდა. წარმატება ლადოს და ყველაფერი კარგი შენ შემოძლო. კაი კაცი ხარ და კაი სროლები ხარ გაიმარჯოს. აი ხარ ძიარი ხარ. სწორად რაღაცას მაგა მაგოლებს. ძიარი ხარ, ნუ მე. აია. ყველა თავიდანვე კი არ მოდის. ნელ-ნელა მოდის მოტივაცია. ყველაფერი მას საერთოდში რაც არის ყველაფერზე ვსელდება, დაწყებული დანები და დამთავრებული. ისედაც кайფასები. ორი სალი მიეცია უცნობი. სამი გეკუთვნის მარა, ჰა. მოიჩა 2 სალზე 50 დაგი. აა. აბა. მაღაზია ტაქტიკალ ჯიშგან აი საათი. ეს
ძალიან დიდი მადლობა. ზაზა გამოცხადდეს მეორე ადგილოსანი. ის მაღაზია გამდიკალი. დიდი მადლობა. ეს მანამდე უნდა გაგოცხადა, გაგოცხადა ხოლმე. ეს ჩენია. სრული პაკეტი ბარე. Dedi